კამპანია ეშენდება პარტია თარცევის წესების დეკლარაციას პუნქტებს ამატებს და მხარებს ხელმოსაწერად სთავაზობს. არჩევნებში მონაწილე პარტიებმა ხელი უნდა მოაწერონ შემდეგ პრინციპებს, რომ არ დაუშვებენ აგრესიულ და დესტრუქციულ ქმედებებს საკუთარი მომხრეების მხრიდან. დეკლარაციის მიხედვით მათ უარის თრმა მოუწევთ საარჩევნო კამპანიის პროცესში ძალადობაზე, ამომრჩეველთან შეხვედრისა და კომუნიკაციისას აგრესიაზე. პარტიები ვალდებულებას აიღებენ, რომ არ დაუშვებენ სადამკვირვებლო ორგანიზაციების საქმიანობაში ჩარევას და მათი დისკრედიტაცია და არ განახორციელონ ამომრჩევლის მოსყიდვა. დეკლარაციის ხელისმომწერმა პარტიებმა არ უნდა გამოიყენონ ადმინისტრაციული რესურსი. კამპანია ეშენდება განცხადებას ავრცელებს, სადაც წერია, რომ პარტიები მზადარიან შეთანხმდნენ რწევის წესებზე. კამპანიას უკვე მიმართა მართველმა პარტიამ და დეკლარაციაზე ხელისმომწერას მზადყოფნა გამოთქვა იმ შემთხვევაში, თუ მას რამდენიმე საკითხი დაემატება.